საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknedi. მოგესალმებით. Ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს დავით აღმაშენებელზე და მის მოღვაწეობაზე. Როგორც უკვე მოგახსენეთ წინა ლექციის დროს, დავითმა მე-11 საუკუნის დასასრულისთვის პრაქტიკულად მოახერხა ქვეყნისთვის დამოუკიდებლობის მოპოვება მას შემდეგ, რაც მან სულთანს ხარკის გადახდა შეუწყვიტა. ამის შემდგომ დავითი პარალელურად აკეთებს ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვან საქმეებს. ერთი, ეს არის საბოლოო განდევნა თურქ-სელჩუკებისა საქართველოს ტერიტორიიდან, მათ მიერ დაკავებული პუნქტების განთავისუფლება. მეორე, ქართული მიწა-წყლის შემოერთების პროცესის დასრულება. საბოლოო ჯამში ეს დასრულდა 1122 წელს. Და მესამე, ის ღონისძიებები, რომელზედაც ჩვენ უკვე ვისაუბრეთ. Ღონისძიებები სასამართლოს მოწესრიგების სფეროში, ღონისძიებები საფინანსო პოლიტიკის სფეროში, მისი საეკლესიო ღონისძიებები, კერძოდ რუის უბნისის კრება და ცხადია პარალელურად ის დიდი რეფორმა, რომელიც მან ჩაატარა სამხედრო სფეროში. სამხედრო სფეროში მისი მიერ ჩატარებული რეფორმა ეს არ არის რაღაცა ხელის ერთი მოსმით, ერთბაშად ჩატარებული ღონისძიება. დავითს, როგორც ჩანს, ჩაფიქრებული ჰქონდა ლაშქრის ორგანიზაცია გამეფების თანავე და ის თანდათან მიდიოდა ისეთ წყობასთან ლაშქრისა, რომელსაც შემდეგ მთელი საუკუნის განმავლობაში ხედავთ ჩვენ საქართველოში. მცირე რაზმებით თავდასხმა თურქ-სელჩუკებზე, შემდეგ საკმაოდ ცნობილი რამდენიმე ბრძოლა მათ წინააღმდეგ, მათ შორის განსაკუთრებულია ერწუხის ბრძოლა და ამაზე ჩვენ ვისაუბრებთ. შემდეგ საქართველოს სხვადასხვა ქალაქების განთავისუფლება, ციხეების განთავისუფლება თურქ-სელჩუკთაგან და პრაქტიკულად ამავე დროს ზრუნვა ლაშქრის რეორგანიზაციისთვის. Ანუ მე მინდა თქვენ კიდევ ერთხელ გითხრათ, რომ ეს არ იყო რეფორმა ერთწლიანი ან ორწლიანი პროცესი. ეს იყო საკმაოდ ხანგრძლივი პროცესი, რომელიც როგორც ჩანს დასრულდა სადღაც 1118 წლისათვის. Და ყირჩახთა ჩამოსახლება, ეს ყველასათვის ცნობილი ფაქტი, როგორც ჩანს, ეს იყო ბოლო აკორდი იმ რეფორმაში, რომელსაც დავითი ატარებდა სამხედრო თვალსაზრისით. ქართული მიწების შემოერთება რასაკვირველია უპირველესი ამოცანა იყო დავით აღმაშენებლისა და მან კახეთით დაიწყო. 1103 წელს, ზოგიერთი წყაროთი და ზოგიერთი ისტორიკოსის თვალსაზრისით 1101 წელს, დავით აღმაშენებელმა კახთა მეფე კვირიკეს წაართვა ზედაზნის ციხე. 20 წლის შემდეგ მოხდა ცნობილი ბრძოლა ერწუხთან, როდესაც განძის ათაბაგი წამოვიდა მის წინააღმდეგ და დღევანდელი საინგილოს ტერიტორიაზე ერწუხთან მოხდა ბრძოლა, რომელიც ისევე როგორც დიდგორის ბრძოლა შევიდა ქართულ ბრძოლათა ისტორიაში, როგორც ერთ-ერთი ყველაზე ძლევამოსილი ბრძოლა ქართველი მეომრებისა. მე მინდა წაგიკითხოთ თქვენ პირადად დავით აღმაშენებლის მონაწილეობაზე ამ ბრძოლაში, თუ როგორ აღწერს ამას დავით აღმაშენებლის ისტორიკოსი. ხოლო თვით მეფე არათუ ვითარცა სხვა ვინმე ზურგით უდგა ოდენს პათა თვისთა, წერს ისტორიკოსი. ანუ შორით უზახებდა ვითარცა ერთი მთავართაგანი ვინმე. არამედ უპირატეს ყოველთასა თვით წინა უვიდოდა და ვითა ლომი შეუძახებდა ხმითა მაღლითა და ვითა გრიგალი მიდამოიქცეოდა და თვით გოლიათებს მიმართებდა და მკლავითა მტკიცითა დაამხობდა ახოვანთა. Და შემდეგ ბოლოს, და მას დღესა სამნი ცხენი გამოუკლნეს და მეოთხეს დღა ზედა მჯდომან სრულყო მის დღისა ომი. Ანუ თვითონ მეფე მონაწილეობდა უშუალოდ ამ ბრძოლაში და აძლევდა მეომრებს სიმამაცის, ვაჟკაცობის
მაგალითს და ბრძოლა მართლა ქართველთა წმინდავალე გამარჯვებით დამთავრდა. პრაქტიკულად ამ ბრძოლის შემდეგ დავითმა შემოიერთა კახეთ-ხერეთი და სწორედ ამის შემდეგ იწოდება ის მეფე აფხაზთა, ქართველთა და უკვე ჰერთა და კახთა. 1110 წლიდან დაიწყო დავით აღმაშენებლის გამუდმებული ბრძოლა, პრაქტიკულად შეუწყვეტელი ბრძოლა საქართველოს ტერიტორიიდან თურქ-სელჩუკთა საბოლოო განდევნისთვის და სხვა ქართული მიტაცებული მიწაწყლის შემოერთებისთვის. 1110 წელს დავით აღმაშენებელმა აიღო ძალიან მნიშვნელოვანი, სტრატეგიულად მნიშვნელოვანი სამშვილდე, რაც ძალიან დიდი გამარჯვება იყო. 1115 წელს ქართველებმა აიღეს რუსთავი, 1116 წელს ქართველებმა განდევნეს თურქ-სელჩუკები ტაოდან, 1117 წელს ქართველებმა აიღეს უკიდურეს აღმოსავლეთში ძალიან მნიშვნელოვანი ციხე-ქალაქი გიში და ამით პრაქტიკულად დამთავრდა ჰერეთის შემოერთება. 1118 წელს დავით აღმაშენებელმა და ქართველმა მეომრებმა აიღეს ლორე, პრაქტიკულად მოხდა საქართველოს მთლიანად გაერთიანება, რჩებოდა მხოლოდ თბილისი, რჩებოდა დმანისი და რკალი სწორედ დმანისისა და თბილისის გარშემო შეიკრა მას შემდეგ, რაც ლორე აღებულ იქნა 1118 წელს. ცხადია, ყველა იცოდა, ყველა ხვდებოდა, რომ ერთ-ერთი მთავარი მიზანი, საბოლოო მიზანი არის თბილისის აღება და რასაკვირველია, მიიღებდნენ ზომებს, რომ დაეცვათ თბილისი, რომ დაეცვათ დმანისი, რომელიც ამ დროს მაჰმადიანთა ხელში იყო. ძალიან კარგად იცოდა ამის შესახებ დავით აღმაშენებელმაც. ის ხვდებოდა, რომ კონტრშეტევა თურქ-სელჩუკებისა არათუ მოსალოდნელი იყო, არამედ ნამდვილად მოხდებოდა ეს და თურქები არ მოითმენდნენ ქართველთა ასეთ გაძლიერებას. და აი ერთ-ერთი ბოლო დამამთავრებელი აკორდი, როგორც გითხარით, მისი სამხედრო რეფორმისა იყო გადაწყვეტილება გაეძლიერებინა ქართული ჯარი, ქართული არმია ყივჩახთა ჩამოსახლებით. ყივჩახები ჩრდილო კავკასიაში მცხოვრები მომთაბარე ტომი იყო. დავით აღმაშენებელმა იცოდა, რომ ეს საკმაოდ მამაცი ხალხი იყო, ბრძოლაში გამოცდილი, საკმაოდ შემართულად მებრძოლნი, როგორც იტყვიან, და მათი ჩამოსახლება სწორედ იმ მიზანს ემსახურებოდა, რომ გაეძლიერებინა ქართული არმია. თუმცა მე თავიდანვე მინდა აღვნიშნო, რომ ყივჩაყები მას არასოდეს არ გამოუყენებია ძირითად სამხედრო ძალად. ძირითად სამხედრო ძალას ყოველთვის წარმოადგენდა ქართული ლაშქარი. მაგრამ ყივჩაყთა დასახლება საქართველოში და მათგან მიღება ჯარში მატებისა ძალიან მნიშვნელოვანი იყო. დავითმა იცოდა, რომ მხოლოდ ქართული ჯარით, მხოლოდ არსებული სიმრავლით, რიცხოვნობით ქართული ჯარისა, ის ვერ გადაწყვეტდა იმ საბოლოო ამოცანას, რაც მდგომარეობდა თურქ-სელჩუკთა საბოლოო გამარჯვებაში, თურქ-სელჩუკთა საბოლოო დამარცხებაში და თბილისის აღებაში და საქართველოს საბოლოო გაერთიანებაში. ამიტომ იყო, რომ დავით აღმაშენებელმა მიმართა აი ამ ზომას. საერთოდ შუა საუკუნეებში ძალიან ხშირი იყო დაქირავება ჯარისა, სხვა ძალის გამოყენება ომის დროს თავის მხარეზე, მაგრამ დაქირავებას ჯარისას ყოველთვის ახლდა ერთი საფრთხე. დაქირავებული ჯარი შეიძლებოდა გადასულიყო მტრის მხარეზე. ის დაქირავებული იყო, ვინც მეც გადაუხდიდა, იმის მხარეს შეეძლო დაეჭირა. ეს ყოველთვის არ ხდებოდა, მაგრამ ამის აშურება ყოველთვის არსებობდა. რასაკვირველია, უკეთესი იყო ქვეყნის შიგნით მდგარიყო ის ძალა, რომელიც მეომრებით შეავსებდა ლაშქარს, შეავსებდა ჯარს. აი სწორედ ამ მიზნით გადმოასახლა დავით აღმაშენებელმა ყივჩაყები. მე მინდა წაგიკითხოთ კიდევ ერთი ამონარიდი დავით აღმაშენებლის ისტორიკოსის თხზულებიდან, სადაც ის აღწერს, თუ რატომ მოხდა ყივჩაყთა გადმოსახლება. დავითმაო, წერს ისტორიკოსი, უწყოდა კეთილად ყივჩაყთა ნათესავთა სიმრავლე და წყობათა შინა სიმხნე,
სიმსუბუქე და მიმოსლა სიფიცხე მიმართებისა. აი სწორედ ამ მიზნით გადმოასახლა მან, მაგრამ არა მარტო გადმოასახლა ყირჩახები, არამედ მან კიდევ ერთი ნაბიჯი გადადგა ყირჩახებთან დაახლოებისა და არა მარტო დაახლოების მიზნით, არამედ იმ მიზნით, რომ ისინი საბოლოოდ, ასე ვთქვათ, სანდონი ყოფილიყვნენ მისთვის. მან ცოლად მოიყვანა ყირჩახთა მთავრის ათრაკა შარაღანის ძის ასული გურანდუხტი, ამით პრაქტიკულად დაუმოყვდა ყირჩახებს და როგორც ჩანს ამას მართლა ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა, ყირჩახებმა იცოდნენ რომ საქართველოს დედოფალი გახდა მათი მთავრის ასული. ვიმეორებ, ყირჩახები არასოდეს გამხდარან ძირითადი ნაწილი ქართული არმიისა, ისინი ასე ვთქვათ დამხმარე ძალას წარმოადგენდნენ. ეხლა რაც შეეხება თვით არმიას, თვით ჯარს და მის ორგანიზებას, როგორ დაყო დავითმა ჯარი, პრაქტიკულად ჩვენ ვხედავთ საკმაოდ ძლიერ, დისციპლინიან, მობილურ არმიას, რომელიც სამ ნაწილად იყოფა. ერთი ნაწილი, ეს არის ეგრეთ წოდებული მონასპა, დავარქვათ მას მეფის პირადი გვარდია, რომელიც 5000 კაცისაგან შედგებოდა და რომელიც მუდამ თან ახლდა მეფეს. იყო იმ დროს ლაშქრობა სამხედრო თუ არ იყო, ისინი მუდამ მეფეს ახლდნენ და საჭიროების შემთხვევაში ეს იყო ის ძირითადი ბირთვი, რომლითაც მეფეს შეეძლო უკვე რაღაც საომარი მოქმედების დაწყება. მეორე ნაწილი არმიისა, 20000 მოლაშქრე, ეს იყო არმიის ის ნაწილი, რომელიც მუდმივ ლაშქრობაში იყო, მუდმივ მიმოსლაში ზამთარ ზაფხულო, როგორც წერს დავითის ისტორიკოსი. ანუ ეს იყვნენ მეომრები, რომლებიც საჭიროების შემთხვევაში, ვიმეორებ, ზამთარ ზაფხულ გაჩნდებოდნენ ან აღმოსავლეთში, ან დასავლეთში, ან სამხრეთში, ან ჩრდილოეთში და ისინი ამტარებდნენ ძირითად სამხედრო ოპერაციებს. და მესამე ნაწილი ჯარისა, ესენი იყვნენ მეციხოვნენი, ანუ ის ადამიანები, რომლებიც მოლაშქრეთა გამარჯვების შემდეგ და მონასპის, რასაკვირველია, სამხედრო ოპერაციებში მონაწილეობის შემდეგ მიდიოდნენ და იკავებდნენ აღებულ შემოერთებულ ციხეს ან ქალაქს. იქ იდგნენ მეციხოვნენი, რომლებიც ციხეებს იცავდნენ და როგორც ჩანს დიდი ხნით, შესაძლოა მუდმივად, რჩებოდნენ აღებულ შემოერთებულ მხარეებში. აი პრაქტიკულად ყველაფერი ეს დავითმა როგორც ჩანს 1118 წლისთვის დაამთავრა, მოხდა საბოლოოდ ორგანიზება ქართული არმიისა, რომელიც იმ პერიოდისთვის იყო მართლაც მუდმივი არმია, იყო დისციპლინიანი არმია, იყო მობილური არმია და საკმაოდ დიდ ძალას წარმოადგენდა იმდროინდელ, არა მარტო ამიერკავკასიაში, არამედ როგორც გაირკვა მახლობელ აღმოსავლეთში. როგორც უკვე მოგახსენეთ, თურქ-სელჩუკები არ მოითხოვდნენ საქართველოს ასეთ გაძლიერებას. მათ იცოდნენ კარგად, რომ დავითი არ გაჩერდებოდა, რომ დავითის მთავარი მიზანი იყო თბილისი და მართლაც, როგორც უკვე ვთქვი, მან წრე შეკრა თბილისის გარშემო და 1120 წლიდან მან დაიწყო შევიწროება თბილისისა. ცხადია, ელოდა საპირისპირო რეაქციას თურქ-სელჩუკთაგან. ამას დაერთო ის, რომ თბილისელებმა და დმანისელებმა მიმართეს სულთანს და თხოვეს მას დახმარება დავით აღმაშენებლის წინააღმდეგ. თბილისი და დმანისი ამ დროს დამოუკიდებელი ქალაქები იყვნენ, ისევე როგორც განძა, და რასაკვირველია, მათაც არაწყობდათ დავითის ასეთი გაძლიერება, რაც მათ ხელს უშლიდა მათ დამოუკიდებლობაში, მათ მიერ მახლობელ აღმოსავლეთთან ეკონომიკურ ურთიერთობაში, სავაჭრო ურთიერთობაში. მოკლედ, საჭირო იყო გადამწყვეტი ზომების მიღება გათავხედებული ქართველების წინააღმდეგ. დავითის ისტორიკოსი წერს, რომ ამათ ესე ვითარითა ჭირთაგან შევიწროებულნი თურქმანნი, წერს დავით აღმაშენებლის ისტორიკოსი, და კვალად ვაჭარნი, განძელ, ტფილელ, დმანელნი წარვიდეს სულტანსას წინაშე, შეიღებნეს შავად, რომელთამე პირნი
და რომელთამე ხელები და რომელიმე სრულიად. ესე იგი გლოვით მივიდნენ. გლოვის გამომხატველი იყო ხელის შავად შეღება, სახის შავად შეღება და ზოგიერთნი მთლიანად შავად ტანშეღებულნი მივიდნენ წინაშე სულთნისა. Da esret moutrnes qovelni cirni moceulni madze da romlita aghzrnes tsqalobat tvisa da ikna glova priadi shoris matsa da tkhoves madro dagvekhmareo dagvekhmaret ore tsaglekavs david aghmashenebelio da martlats sheikriba koalitsiuri lashkari sakartvelos tsinaamdek rogorchas am lashkrobas gadatsvatili khonda ara mkholot datsva tbilisis an ganzisa an მანისისა არამედ საერთოდ მათ სურდათ რომ ბოლო მოეღოთ საქართველოს ასეთი გაძლიერებისათვის და აქ იყო ლაპარაკი როგორც ჩანს დავითის საბოლო შეჩერებაზე ან თუნდაც მიეღწიათ იმისთვის რომ დაკმაყოფილიყო დაკმაყოფილებულიყო დავითი იმითი რასაც მიაღწია 1121 წლის ზაფხულში თურქებმა შეკრიბეს ძალიან დიდი ლაშქარი რომელიც წამოვიდა საქართველოსკენ მას სათავეში ედგა ნეჯმედდინ ილღაზი და აი დავითის აღმაშენებელი დავით აღმაშენებლის ისტორიკოსი წერს შეკრიბეს ესე ყოველნი შეითქუნეს შეიმტკიცნეს სიმრავლითა ვითარცა ქვიშა ზღვისა რომლითა აღივსო ქვეყანა და აგვისტოსა თუ რამეცა მოვიდეს თრიალეთს მანგლის და დიდგორთა რომელ თვით ფერხთა ზედა ვერ ეტეოდეს ამათ ადგილთა ხოლო მეფემან დავით უშიშმან და ყობლად უძრავმან გულითა თუ ვითარ წინა განაწყოს პამისი და თუ ვითარ ყოველი საქმე შვენიერად და ღონიერად ყო რაბამ რა რამე წყნარად უშფოთველად და გამოცდილებით და ყოვლად ბრძნად განაგო და თუ ვითარ თვისნის პანი დაიცვა უვნებლად ამათ ყოველთათვის არა ჩვენი არამედ ვგონებ რომელ ყოველთა ბრძენთა სოფლისათა ენა ვერ შემძლებელ არს მithrobat ზედა მიწევნით ყოველსავე ანუ დავითის ისტორიკოსი ამბობს რომ როგორ განაგო დავითმა ეს ბრძოლა როგორ ჩაატარა მან ეს ბრძოლა როგორ დაამარცხა მან თურქ-სელჩუკები ამას მე ვერ მოგითხრობთ ამას ბრძენთა ენაც კი ვერ აღწერსო. მართლაც ეს ბრძოლა, რომელიც საკვირველ ბრძოლათ არის ცნობილი ქართულ ისტორიოგრაფიაში, ქართველი ისტორიკოსის სიტყვებით, რომ თქვათ ეს იყო ძლევაის საკვირველი, ეს იყო მართლაც ერთ-ერთი ყველაზე უმნიშვნელოვანესი ბრძოლა საქართველოს ისტორიაში. მე არ ვიტყვი რომ ეს იყო მთავარი ბრძოლა ქართველთა მიერ გარატანილი მთელი მათი ისტორიის განმავლობაში ქართველებმა უამრავი ბრძოლა გადაიხადეს უამრავში გაიმარჯვეს უამრავში დამარცხდნენ მაგრამ ამ ბრძოლას რომ ჰქონდა საეტაპო მნიშვნელობა ქვეყნის ძლიერებისთვის ქვეყნის გაერთიანებისთვის ამაში ორი აზრი არ არსებობს რამდენი იყო ჯარი რა ჯარით დახვდა დავითი ამ უამრავ როგორც ზღვის ქვიშის რაოდენობას ადარებს ხომ ქართველი ისტორიკოსი ბევრი ისტორიკოსი სომხები არაბები სხვადასხვა ციფრს ასახელებენ შემოსული მტრისა მაგრამ ჩვენ ვიცით რამდენი ზუსტად რამდენი დაახვედრა მათ დავით აღმაშენებელმა ეს იყო დაახლოებით 56000-მდე ქართველი მეომარი ეს ძირითადი ნაწილი 40000 ქართველი მოლაშქრეები 15000 ყივჩაღი, დაქირავებული 500-მდე დაქირავებული 20 მეომარი და 200 ფრანგი. ფრანგს მაშინ უწოდებდნენ კათოლიკეებს. დავითმა გამოიყენა ის მდგომარეობა, რომ ამ დროს თურქებს ძალიან დაძაბული ურთიერთობა კი არა, ბრძოლა ჰქონდათ უკვე როგორც წინა ლექციიდან თქვენ იცით ჯვაროსნების წინააღმდეგ და მათთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა ფსიქოლოგიურად იქნებოდა ეკნებოდა იმას რომ ქართველთა ჯარშიც არიან ჯვაროსნები ანუ ფრანგები და რომ ისინი იბძვიან ქართველებთან ერთად ქართველების მხარდამხარ ეს იმას ნიშნავდა რომ ქართველების მომავალში იბრძოლებდნენ ჯვაროსნების მხარდამხარ აღმოსავლეთში ამას რასაკვირველია ძალიან დიდი პოლიტიკური მნიშვნელობაც ჰქონდა მაგრამ ფსიქოლოგიური მნიშვნელობაც
Türk-Selçuk'ta gayertenebuli koalisyistviz. Asi atasi, asormozdaati atasi, samasi atasi, eksasi atasi, svadasva sifri sahaldeba, şemosul im trisa, bolodros gaçinda istoriografiyeşi, tvasazrisirom, amdeni, eksasi atasi da samasi adamiyani, banglis, didgoris, midamoevşi, verdayete oda, შესაძლებელი ეს მართლაც ასეა და შეიძლება მართლაც გაზვიადებულია ზოგიერთი ციფრი, მაგრამ უმრავლესობა რო იყვნენ ისინი, რომ მათი რაოდენობა მართლაც ბევრად აღემატებოდა ქართველთა რაოდენობას, ამაში ეჭვი შეტანა არ შეიძლება. ბრძოლა დაიწყო დილით გამთენიისას, ყიჟინა დასცეს თურქ-სელჩუკებმა, როგორც ყოველთვის ამას ისინი აკეთებდნენ, ასე ვთქვათ, ფსიქოლოგიური ზემოქმედებისთვის მტრის წინააღმდეგ. დავითმა განალაგა თავისი ჯარი ნიჩბისის ხევში, ნიჩბისის ხევი იყო ჩაკეტილი, უკან წასასვლელი გზა არ იყო, ჩახერგილი იყო ის გზა. დავითმა ბრძოლის წინ მიმართა თავის ჯარს, გაამხნევა ჯარი და ისიც შეახსენა, რომ უკან დასახევი გზა არ არის, რომ უნდა იბრძოლონ ბოლომდე, უნდა იბრძოლონ გამარჯვებამდე. დავითმა თავისებური ტაქტიკური სვლა გამოიყენა ბრძოლის დასაწყისში. Man 200 მეომარი გაუშვა თურქ-სელჩუკთა ბანაკში. Ვინ იყო ის 200 მეომარი, იყვნენ ისინი ფრანგები თუ იყვნენ ის ქართველები, ამაზე სხვადასხვა აზრია გამოთქმული. მთავარია, რომ ეს 200 მეომარი დაიძრა, წავიდა მტრის ბანაკისკენ. მტერს ეგონა, როგორც ჩანს, რომ ესენი არიან ან მოღალატეები, რომლებიც გამოეპარნენ, გამოეყვნენ ქართულ ჯარს, ან იყვნენ ისინი, რომლებიც მოდიოდნენ, რაღაც ვთქვათ, მოლაპარაკებისთვის. ასე თუ ისე ისინი შეუშვეს ცენტრში და ამ 200 კაცს რაც უნდა გაეკეთებინა, მათ ეს გააკეთეს. მათ გამოიწვიეს, იქ დასცეს ყიჟინა და გამოიწვიეს არევ-დარევა მტრის ბანაკში. წინ დგომა არ იცოდა რა ხდებოდა ცენტრში, უკან დგომაც არ იცოდა ცენტრში რა ხდებოდა. მოკლედ, რაღაცა დაბნეულობის ელემენტი უკვე შეიჭრა მოწინააღმდეგის ბანაკში და ამ დროს დავითმა დაიწყო შეტევა. დასავლეთიდან ის გაუძღვა თავად ქართულ არმიას, ძირითად მის ნაწილს და თითქმის მაშინვე ბრძოლის ყიჟინით საომარ მოქმედებაში ჩაება, ბრძოლაში ჩაება მისი ვაჟი, დავითის ვაჟი დემეტრე დავითისძე, რომელიც მანამდე მოფარებულ ადგილას იდგა. მისი ჯარის არსებობა თურქ-სელჩუკებმა იმ დროს არც იცოდნენ. 3 საათი გაგრძელდა ბრძოლა და მართლაც რომ ბრწყინვალე გამარჯვებით დასრულდა. ქართველთა ბრწყინვალე გამარჯვებით, როგორც უკვე ვთქვი, დავით აღმაშენებელი ისტორიკოსი არც აღწერს ამ ბრძოლას, იმდენად ბრძნულად განაგო ეს ბრძოლა დავით აღმაშენებელმაო. დავით აღმაშენებელმა არ იკმარა მხოლოდ ის, რომ ბრძოლის ველზე დაამარცხა თურქ-სელჩუკები, ზდია მათ და ის დარჩენილი გაქცეული ნაწილებიც სიცოცხლეს გამოასალმეს. ქართველებს ბევრი ტყვედ ჩაუვარდა, დიდი ნადავლი იშოვეს, ძალიან ბევრი ადამიანი დაიხოცა მტერთაგან. ქართველებმა შედარებით მცირე ზარალი ნახეს ამ ბრძოლაში და მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ამ ბრძოლას ჰქონდა უზარმაზარი, გადამწყვეტი მნიშვნელობა საქართველოს საბოლოო გაერთიანებისთვის, მაგრამ არა მხოლოდ საბოლოო გაერთიანებისთვის, არამედ საბოლოოდ დამკვიდრებისთვის სახელისა, როგორც ამიერკავკასიაში უძლიერესი სახელმწიფოსი. რასაკვირველია, შემდგომი ნაბიჯი დავით აღმაშენებლისა, ეს იყო თბილისის შემოერთება. მან იმავე წელს, 1121 წელს ილაშქრა თბილისზე, მაგრამ ამ დღეს, ამ წელს მას ქალაქი არ აუღია. ქალაქი მან აიღო 1122 წელს და გადააქცია ის სატახტო ქალაქად. 400-წლოვანი ტყვეობის შემდეგ, 400-წლოვანი დამოუკიდებლობის შემდეგ თბილისი კვლავ გახდა საქართველოს არამარტო შემადგენელი ნაწილი, არამედ გადაიქცა მის დედაქალაქად. ქუთაისიდან დავითმა დედაქალაქი გადმოიტანა თბილისში. მომდევნო 1123 წელს დავითმა აიღო დმანისი,
და კლავ შემოერთა იგი საქართველოს, თუმცა მალე ქართველებმა დმანისი დაკარგეს და შემდეგ დემეტრეს მოუხდა დმანისის დაბრუნება. 1124 წელს დავითს მოუვიდნენ ანისის ქალაქის წინამძღოლები, ანისი სომხეთის დედაქალაქი იყო თავის დროზე და თხოვეს მას დახმარება, რომ მას მიეღო ქალაქი, ჩაებარებინა ქალაქი. დავითმა ილაშქრა ანისზე და ანისის საქართველოს შემოერთა. პრაქტიკულად დავით აღმაშენებელმა არა მარტო საქართველო გაერთიანა, უკვე არამედ აი მეზობელი მხარეც შემოერთა ანისის სახით. იმავე წელს მან ილაშქრა შირვანში და საქართველოს შირვანით შემოერთა. საქართველოს საზღვრები გაფართოვდა, როგორც ერთ-ერთ ანდერძშია ნათქვამი დავით აღმაშენებლის ანდერძში. მან განავრცო საქართველო ნიკოპციდან დარობანდის საზღვრამდე. მართლაც უზარმაზარი საქმე გააკეთა ამ მეფემ, მაგრამ ეს მან გააკეთა სამხედრო თვალსაზრისით, სამხედრო პოლიტიკის თვალსაზრისით. თვითონ რა პიროვნება იყო დავით აღმაშენებელი, თვითონ რას წარმოადგენდა პიროვნულად, როგორც მეფე, როგორც ადამიანი, ამაზეც ძალიან საინტერესო ცნობები გვაქვს მისი ისტორიკოსის თხზულებაში და ამაზე ვისაუბრებთ შემდეგი ლექციის მსვლელობის დროს. დიდი მადლობა ყურადღებისათვის.